მოუყევი ხალხს რატომ არის ქსელური მარკეტინგი ამდენად კარგი საქმიანი გადაწყვეტილება იმ გიჟურ რიტმში, რომელთანაც გვაქვს საქმე ამ თანამედროვე ეკონომიკაში. როგორც ვიცით, სამუშაო ადგილების უფრო და უფრო ცოტაა. ამერიკული კორპორაციები ამბობენ, რომ ისინი ქმნიან სამუშაო ადგილებს, მაგრამ ისინი არ აკეთებენ ამას ამერიკაში, ისინი მის ფარგლებს გარეთ აკეთებენ ამას. მაგრამ კიდევ უფრო მეტი, რატომაც უჭერ მხარს ქსელურ მარკეტინგს ესაა, ის რომ ადამიანების უმეტესობა ხელფასზეა დამოკიდებული, ხოლო ხელფასი არის ერთ-ერთი ყველაზე საშინელი გეგმა, რომელიც ადამიანზე გამოიყენეს. თუ თქვენ გინდათ ხელფასი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იდით საკუთარ სულს, საკუთარ სხეულს, საკუთარ გონებას და საკუთარ ემოციებს. თქვენ ზიხართ იქ და გეშინიათ სამსახურის დაკარგვის და ფიქრობთ, შეეძლებ დაწინაურებას, დამაწინაურებენ კი. და საბოლოო ჯამში, რატომ აკეთებთ ამას? აი კიდევ ერთი რამ, ჩვენ მხარს უჭერთ ქსელურ მარკეტინგს. ჩვენ არ ფიქრობთ ამაზე როგორც ქსელურ მარკეტინგზე, ჩვენ ამაზე ფიქრობთ როგორც მეწარმისაზრუნების განვითარებაზე, იმიტომ რომ თუ თქვენ გინდათ ხელფასი, ეს სათქმელო ბიზნესი არაა. ჩვენ ვაწყობთ ბიზნესებს და ხანდახან მე და კიმი, როდესაც საქმეს ვაკეთებ, გამოდის რომ 5-6 წლის განმავლობაში ფულს არ ვიღებთ. და შენ იცი რომ როდესაც ეს ხალხი მოდის და გვეუბნება ჩვენ სწრაფად უნდა გამდიდრდეთ, შეიძლება ზოგიერთს გამოდის, მაგრამ მე არ ვიცი. ეს არის დაქირავებული ადამიანის აზროვნება. რას აკეთებს ქსელური მარკეტინგი? იმას, რომ ის გეხმარება მოიცილოს წარუმატებელი ადამიანის აზროვნება, რომელიც ცხოვრობს ხელფასზე და სწრაფი გამდიდრება უნდა. და გეხმარება მართლაც ააწყო ნამდვილი ბიზნესი. ჩვენ ვაწყობთ ბიზნესებს და ჩვენ დიდრები ვართ, მაგრამ ჩვენ მომენტალურად არ გამდიდრით. მე არ მჭირდება ხელფასი, არასოდეს არ მინდოდა მქონოდა ხელფასი. ასე რომ ეს არის აზროვნების რევოლუცია ადამიანების უმეტესობისთვის, რომლებიც წავიდნენ სკოლაში, იმისაც რომ მიიღონ კარგი განათლება და შემდეგ მოეწყონ სამსახურში. ისინი იღებენ მაღალ ანაზღაურებას და შემდეგ ამ მაღალ ანაზღაურებად სამსახურში ისინი ხდიან უფრო მეტ გადასახადებს და უკვირთ, რატომ ვერ აღწევენ წარმატებას. ეს იმიტომ, რომ ისინი დადიოდნენ სკოლაში, იმისაც რომ მიიღონ ხელფასი და სამსახური. თქვენ უნდა გარბოდეთ ხელფასიანი სამსახურიდან და ამას ხანდახან 2-3 წელიწადი ჭირდება და ეს არასაც გასწავლის ქსელურ მარკეტინგი. მეწარმის აზროვნება, მეწარმის სული და არა დაქირავებული მუშაკის აზროვნება.